ეს მიერ საყვარელ ჩვენ მოგილოცავთ. უფალმა მოიღო მოწალება და კიდევ ერთი ბრძოლის წელი მოგმადლა ჩვენ იმისთვის, რათა ჩვენი სულები გადავარჩინოთ. ჯერ კიდევ როდის იწინასწარმეტყველა და თქვა დავით მეფემ ბევსალმონებს წინასწარმეტყველმა ესეთი სიტყვები და ესეთი წინასწარმეტყველება. ღმერთმან ზეცით გარდამოიხილა იხილოს არსთუ ვინმე გულისყის ყოფელ, ანუ გაუმეძიებელ ღმრთისა. ყოველთავე მიაქციეს, ერთბამად უხმარ იქნეს, არავინ არს გულისყის ყოფელ, არცა გაუმეძიებელ ღმრთისა. და ჩვენ ვხედავთ, რომ რაც უფრო გადის დრო, ეს წინასწარმეტყველება, აი ამ წინასწარმეტყველების აღსრულება სახეზე არის. სახეზია და აშკარა ის, რომ ცუდად აღზევდნენ ამა სოფლის, ამა ქვეყნის ძლიერნი, რომლებზეც ამბობს დავით ბებსალმუნე: ვიხილე უღმრთო, ამაღლებული და აღმატებული უფროს ვიდრე ნაცუთამდე ლიბანისათა, და მერე საოცრად ამბობს თუ რა არის ამა ქვეყნის დიდება, და თანაც წარხედ და აჰა, არა იყო. აი ესე ამბობს. და ადამიანი ჩაერია ისეთ საკითხებში, რომელშიც მისი ხელი არ უნდა ჩაერიოს. თანამედროვე ადამიანი ცდილობს, რომ დაამკვიდროს სასუფეველი, სადაც ღმერთი არ იქნება. და ეს ამიტომაც არის სახეზე ძალიან დიდი სულიერი აშლილობები, სტრესები, რა ვიცი, აი იცი თქვენ უკეთ მომეხსენებათ ეს ყველაფერი და ეს სხვა არაფერი არ არის, თუ არა სწორედ აი ამ ცუდად აღზევების შედეგია ეს ყველაფერი. და აი ამ დროს, აი ამ ძიმე დროს ესე იყო ყოველთვის. აი როდესაც ებრაელი ერი გამოვიდა, გამოიყვანა მოსემ ეგვიპტიდან, იყო ხოლმე შემთხვევა, რომ ცუდად განლაღდებოდნენ, ცუდად აღზევდებოდნენ, მაგრამ მერე ეშვებოდა განსასწრელი და მერე ისევ მიდიოდნენ და მოსეს ეუბნებოდნენ: რა უქნათ? და დღესაც ესე არის. სახეზია ეს მარცხი. ჩვენ ადამიანები ვხედავთ, რომ როგორც ერთ ლამაზად წერი, ერთ ჩვენ წინაპარს ესე უთქვავს: კაცო, ძალსა ნუ იქადი, ნუცა მოგქვეხ ვითამ თრალი, არას გარგებს ძლიერება, თუ არ შეწევს ღმრთისა ძალი. და ეს ყველაფერი სახეზია. და დღესაც ადამიანი მოდის მოსესთან, მოდის ეკლესიასთან და ეუბნება: რა უნდა ვქნა ჩვენ? და ეკლესია კი თავის მხრივ ისევ დავით ბებსალმუნის სიტყვების გავიხსენებთ, ეკლესია ამბობს: ესენი ეტლებითა და ესენი ჰუნებითა, ხოლო ჩვენ სახელითა უფლისა ღმრთისა ჩვენი სათავ ხადოდეთ. იგინი შებრკოლდეს და დაესდეს, ხოლო ჩვენ აღვზდეგი და აღვემართეთ. ჩვენ ვიმყოფებით იმ ეკლესიის წიაღში, რომელიც ქრისტემ კლდესაზე და დააფუძნა და რომელსაც ჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევიან. აი ეს ვერ გაიგო თანამედროვე ცუდად აღზევებულმა ამა ქვეყნის ძლიერთა, ვერ გაიგეს, რომ ეკლესიას ამა ქვეყნის და ჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევიან. და საოცარი, აი ორიოდე დღის წინ იყო ხსენება ბეთანიელი წმინდა ბერებისა, იოანეს და გიორგისა, და თქვენ მოგეხსენებათ რა დრო იყო მაშინ, როდესაც ხოცავდნენ სასულიერო პირებს, არაფერს არ ნიშნავდა ერთი სასულიერო პირის მოკვლა. თვითონ მამა იოანეს გამოიყვანეს ერთხელ მონასტრიდან, არმაზის მონასტრიდან, და სადღაც ტყვიები დაახალეს, სასწაულებრივად გადარჩა. და აი იმ დროს წარმოიდგინეთ, იმ დროში
ბეთანიაში და 1-2 სულ ეკლესია იყო მოქმედი, იმ დროში ბეთანიაში იყო მოქმედი მონასტერი, მოქმედი ეკლესია, სადაც ადამიანები ინათლებოდნენ, მე პირადად მათი მონათული ადამიანები ჯერ კიდევ ცოცხლები არიან და ესე იგი იმდენად დიდია უფლის შეცევნა, რომ აი ამ უღმერთო ხელისუფლებაში მაშინაც კი იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებმაც დარაჯებად გააფორმეს ისინი ეკლესიაში და ხელფასიც კი ეძლეოდათ მათ. და მე რატომ გავიხსენე ეს, რომ დღესაც აი ძალიან დიდი სასწაულია, მინდა გითხრათ თქვენ მოგეხსენებათ სკოლებში რა მდგომარეობა და ძალიან დიდი სასწაულია ესეთი სკოლის არსებობა დღევანდელ სინამდვილეში და აშკარა არის წმინდა გიორგი მთაწმინდელის სასწაული ჩვენ წინაშე. აი გაცხადებული ხელშესახები სასწაულია, რომ ეს სკოლა არსებობს, რომ აქ თაობები იზრდებიან და უკვე თაობები გაიზარდნენ. ჩვენ 10 წლის იუბილე ვიდღე სასწაულეთ თქვენ ისეთ აი ამ წელს და სასწაულია ეს ყველაფერი და განსაკუთრებული ყურადღება გვინდა ჩვენ გავამახვილოთ რაზე, რომ აი ამ ხელჩართულ ბრძოლაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, როგორები იქნებიან ჩვენი მომავალთაობა, განათლებულები იქნებიან თუ არა. ჩვენ არ გულისხმობთ წიგნიერებას, ჩვენ გულისხმობთ განათლებას და თუ რა მნიშვნელობაა განათლებას თვითონ გიორგი მთაწმინდელის ცხოვრებაში ძალიან კარგად და ნათლად ჩანს. როდესაც ანტიოქიის პატრიარქთან, მაშინ გიორგი მთაწმინდელი როგორც მოიხსენიებდნენ, უბრალო ბერი იყო, ვინმე ბერი, და აი როდესაც წარდგა პატრიარქის წინაშე, რომ არ ყოფილიყო წმინდა გიორგი მთაწმინდელის განათლება, საკითხავია დღეს ჩვენი, თვითონ ჩვენი მდგომარეობა როგორ იქნებოდა, იმიტომ რომ როდესაც მიდის პოლემიკა იმაზე, თუ ვინ ვარ ჩვენ და საიდან მოვდივართ, ერთ-ერთი და ყველაზე ძლიერი არგუმენტი ჩვენი მყოფობისა, ჩვენი მართმაიდებლობისა, სწორედ გიორგი მთაწმინდელის არის, რომელიც მან უპასუხა ანტიოქიის პატრიარქს და უთხრა, რომ თქვენ ამბობთო, რომ ჩვენ პეტრეს აღდარზე ვზივართო და თუ ეს ასეაო, წოდებული უნდა დაემორჩილოსო წოდებელსო და ანდრია მოციქულის აღდარზე ვარ ჩვენო, თვითონ მათ ლიტერატურაში მოუძებნა და მიუთითა და მაშინო თუ წოდებული წოდებელს უნდა დაემორჩილოსო, თქვენ ჩვენ უნდა დაგემორჩილოთ, როგორი კადნიერება. წარმოიდგინეთ, ამას ეუნება პატრიარქს და პატრიარქის ამბობს, რომ კარგითო, გავჩერდეთო, ეხაო, თორე აი ამ ბერმაო მართლა არ მიგვაქციოს მათ მორჩილებაზეო. აი ესეთი ზეციური შემწე ყავს ჩვენ, მაგრამ ზეციური შემწის გარდა თქვენ ისით, რომ ეკლესია არის მებრძოლი ეკლესია და მე მინდა შევთხოვო უფალს დღეგრძელება, ჯანმრთელობა მამა დიმიტრის, ყველანი მოგეხსენებათ, რომ ესე იგი მისი კურთხევით არის მისი ხედვა, მისი ბრძნული ესე იგი ხედვა საერთოდ საკითხებისა არის სწორედ მიზეზი იმისა, რომ დღესამდე მოვაწიე ჩვენ და გავალ ჩვენ სამშვიდობოს მადლითა და წალობითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა და შეწევნითა და მეოხებითა ღირსისა მამისა ჩვენისა გიორგი მთაწმინდელისაითა და ყოველთა წმინდათა. ამინ. ჩვენ შევთხოვეთ დღეს უფალს, რომ ეს წელი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ეს არ არის შვების განცხრომის, ეს არის ბრძოლის წელი. მინდა გთხოვოთ, მინდა შეგევედროთ ყველას, რომ ნუ ჩავიკეთებით ისეთ ვიწრო ნაჭუჩში, რასაც ქვია რომ მე და რასაც ქვია ის, რომ ჩვენ ვიყოთ სამყაროს ცენტრში. წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ქრისტიანობა არის, როდესაც მე განიხადება და ჩვენ, აი ჩვენ იქნება, ჩვენ ვიტყვით, რომ ჩვენ და არა მე. მინდა გთხოვოთ ყველას, ჩვენ არ ვართ უმეცარი კასტა მოდმის ტრის ხრიკებისა. ამიტომ შევეცადოთ, რომ ვიყოთ გონიერნი, ვიყოთ მორჩილნი, იმიტომ რომ მორჩილება, როდესაც წმინდა მამა მიხილა ბადე, რომელშიც გახვეული იყო მთელი ფეყნიერება და ვინ გადარჩება უფალო შეღაღადა და დაბალი და მორჩილიო, მოესმა მას ხმა. ამიტომ ვიყოთ დაბალი, ვიყოთ მორჩილი და უფალი შეგვიწყალებ ჩვენ. ამინ. მე შევეთებ მამა დავითს და მიულოცავ მას, მიულოცავ თქვენ და მიულოცავ ახალი საწყის დაწყებას. ახალი წელი ყოველთვის ახლებურად იწყება, მოსავლეებს ასაკი ემატება, ვონებას ვითარდება,
რაეთობაში ხარ, სადა ხარ, იმას გააჩნია საითარე ჩვენი გუნებრივი განვითარება მიმართული, ამას არ არსებობს მნიშვნელობა. მე ვფიქრობ, ამაზე ბევრი ჭობა და ფიქრის არ აღვეს, იმიტომ რომ თქვენ ხართ შესანიშნავ ადგილას, სადაც ღირსი მამა გიორგი მთაწმინდელი ათონელი არის მისი მეუხი. ჩვენ ვხედავთ შედეგებსაც იმისას, რომ როგორ მოგვეხმარება იგი, ეხარ მოგვეხმარება სკოლას, ეს კოლექტივს, ყველა მარს, მშობლებთან ერთად ამკობ და მშობლებს თუ აქვს სურვილი, შეუძლიათ მიიღოთ მათ მონაწილეობა შენ სკოლაში, ასე კი შეზღუდული არის მოყარარი მოხსენება, რაც ყველაზე მთავარია, ვინც ფარველობს, ვინც უფარველობს მორისმო სკოლა, სკოლა უფასოა და ეს იშვიათი ასეთი რამ შეიძლება არც არის საქართველოში. ჩვენი სკოლა არის ერთადერთი აი ამ მოწყობის სახით. ხო, ანუ სანი მუშო. მე ახლა არ გეუბნოთ რომ თავს ვიქებ ამე ამ მამოს ვაქებ, ეს ჩვენ დამსახურება არ არის, ეს ფისკალობა. ამიტომ დასახელებული აქ ათონელი მამების შემთხვევით არ არის, მათ ჰქონდათ უდიდესი განათლება როგორც ფიზიკური, ასევე ზეციური. ზეციური განათლებაში მოიაზრება სულიერი განათლება, ანუ სახთო მეცნიერებას გულისხმობ. ამიტომ ძალზე მნიშვნელოვანია ბავშვობა, რომ წმენის საშუალებით მიიღოთ სულიერი განათლება, იმიტომ რომ ჩვენ აქ ყველანი დროებით ვართ, ველოდება ყველას, ჩვენ ყველას 100 წლის შემდეგ და ველოდება წარმოგვა ღვთისინაში და ამიტომ რით თუ არა იმ საგზალით, რასაც იძლევა ეკლესია. შემთხვევით არა ნათქვამი, რომ ვისთვისა დედა ეკლესია არ არის, ვისთვისა მომეწი მამა ვერ იქნება. მართლაცალსია. თუმცა პრეტენზიები ბევრს აქვს, რომ მე ქრისტიანი ვარ, როგორც წონი ვარ, მაგრამ როგორი? მოძღვარი არ იყოს აღსარებას, არ არის პარაზიერები. ეს ყველაფერი ხო ადამიანს ამზადებს პარანდური ცხოვრებისათვის და იმ ქვეყნისათვის, საუკუნო ცხოვრებისათვის. ამიტომ ჩვენი სკოლა ამ ხრივ ვათაც ჭყარის მართლაც სანიმუშო, რომ აი ყველას აცნობიერებს, ყველას აძლევს სწმენას იმისათვის, რომ ადამიანი ყველა კონსოლი სკოლაში მოსული, სამლო სკოლაში მოსული ყველა ბავშვი არ დარჩეს ეკლესიის მიღმა. აი ყველაზე მთავარი რა არის, მაგრამ ამაში თქვენ უნდა მიიღოთ მონაწილეობა. ჩვენი სურვილია მხოლოდ და მცდელობა იმისი, რომ დაგეხმაროთ, ხაში დაგიდგეთ, გირჩიოთ, მაგრამ იძულებით ამ საქმეს ვერ გაგაკეთებინეთ, თუ თქვენ არ ჩაერთვით. ასე რომ მე მინდა კიდევ ერთხელ დაგლოცოთ, მოგილოცოთ ახალ სასწავლო წელს დასწრება და ისურვო წარმატებები.